Da, bun, deci, da, pe rețea și mogă să-l mobit, o las, mi-a fost așa, mă guetit, da, cu curat, ca mă cățop, ca da, ce mas, zurab, joanie, spund, maga, muat, schada, concursi, ori, ta, zot, cicelist, in anglis, premis, musa, pe oeblat, concursi, monetii, leuba, și eu, zliet, prameti, de nou, da, slam, de ahal, gazar, da, scanat, schada, bismi, reba, u, da, scabulia, da, od, octombrie, am de gagrzal, de bat, hemeze, studia și sladi, se upreben, concursi, proiecti, sertiti, organizatori, batoni, zurab, gai, parașuili, da, in anglis, premis, laureate, regisori, Gheorghe, Tavartila, de zalian, didi, ma, tu, mă rog, Harti cu internet, dar gilotul tău trebuie să-l dai să-l spiro el rikshi. Dini Madlova, Motoristis, Roger Salnovit, Dini Madlova, Molotsvistis, Mets Gilotsal, Trevandel, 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 Gulotsal, Trevandel, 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 Da, ima halgazdeps, romlebits, ahac, els, sdian bec, da, წარმოადგენენ თავიანთ ნამუშევრებს, რათა მოიპოვონ ეს პრესტიჟული პრემია, ჩემი აზრით, რომელიც უკვე აგი რამდენიმე წელი არსებობს, და ახალგაზრდა შემოქმედთა მეცნიერებისთვის, საკმაოდ წამახალისებელი, გახლავთ ჩემი. Ნამდვილად, ნამდვილად, მერვე ტარდება წელს წინანდლის პრემია და აი სწორედ სიახლეებზე მინდა თავიდან კითხოთ, რა სიახლეებია წლევანდელ კონკურსზე საინტერესო არის. ვიცით რა სიტუაციაში გვიწევს ახლა ცხოვრება და რა პერიოდია პანდემიას ვებრძვით და აქედან გამომდინარე ბუნებრივია იქნება ცვლილებებიც, ხო? ანუ რეგულაციების დაცვით მოგიწევთ კონკურსის ჩატარება. Საინტერესო აი ამ კუთხით რომ გვესაუბროთ. Დიახ, როდესაც ორგანიზატორები მისი ასე ვთქვათ საორგანიზაციო ჯგუფის ხელმძღვანელი Calvotoni, Nino Joania, Apirev, da, Clav, Tkvacie, Tare, Dina, Tina, da, deba, Heli, Suple, Bași, Rom, Uepoebina, da, Finanseba, Proiect, Skansa, Horci, Levlad, Rasa, Gurulia, Tavidan, Vevi, Tuali, Sinevdi, Tam, Vitare, Basrat, Tel, Suple, Oși, Nu, Atsur, Sakartul, Oși, Sheikhuna, da, Čuen, Sakmaut, Skepticura, Tvihavi, Tertim, Hrivgan, Slobili, Ramdena, Dikmnebo, da, Ahal, Gazrduli, Namuševrebi, Da, nu, rasa guriulia, țina s-ar ceni experte, vei sta ahmare, vei cevi sau le tvitare, bă, da, ahmoci, da, rom, ahal gazur doba, țin vera feri da udgeba. Mi-o hedeva taia se tirtuli, vitare bisa, mai ins kmnian, isini, mai ins hataven, mai ins tamașoven, mai ins ireben pilmeps, mai ins kmnian, sametni ronaș romeps, da, a când am gaum dinare, țina da deba, ta vida, ugranat lebis culturis, mecnirebis sportis sa ministroși, da, am sa ministrom ari daucirea, am proiectis ca horțile, ba se zalem nici nu lua nimeni, mi-a dat avidan, nu iau nici nu. Rom, tačana sa și vidan, verodica se s premia da puzânda, mogă să ne vadeți în andal și ahal gazda și mokme ta și hodri zdros, paton zurab joani asta și hodri sa, paton zurab mașin, parlamentist, stau și domare gahul. Dalian didi gușe matkivari, da? Dalian didi gușe matkivari, da, harda ceri, o imto ro mașin, pactobriva te sigi, sa canon de vodă, amas rulebeli, heli supleba, knida mașin, sa hodze po ahal gazdu politica, da, din nici nu lubas, ani ce ebdine sore, da, ahal gazda și mokme de și mokme ta, da, mesni iertați, ahali se bas, da, ertert este, ti s-a interesat მიმართულება, სწორედ წინანდლის პრემია იყო, იყო ასეთვე პრეზიდენტის სტიპენდიანტები და გრანტიორების პროექტიც. Ნუ მე წვეტა იყო მოგეხსენებათ რამდენიმე წლის განმავლობაში და უკვე ისევ ქალბატონ მანინომ, ბატონ ზურაბის მეუღლემ, უკვე მაშინ პრეზიდენტ მარგველაშვილს მიმართა წინანდადებით, რომ ასეთი ტრადიცია არ უნდა დაკარგულიყო და მარგველაშვილის დახმარებით აღდგა და აი ახლა სწორედ განათლების და მეცნიერების სამინისტრომ დაუჭირა მხარი ამ პროექტის განხორციელებას. Rom da ubrunde, ti se arsebul vitare bas. Dar am de nominația și scade la concursi, bare mama să-ți schimbi. Agibaton, nominația, pactul privat, cuela, asta cu atelone, bis cuela speroși, esari literatura, poezia, da, proza, esari kino, teatri, muzicaluri, helone ba, sahuiti, helone ba. Sa humanitarul მეცნიერებები და საბუნების მეტყველო მეცნიერებები ძალიან მნიშვნელოვანია, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ მოკლედ ახალგაზრდა მეცნიერებს ნამდვილად სჭირდება წახალისება და მხარდაჭერა. Humanitarul მეცნიერებებს კიდევ განსაკუთრებით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ქართველოლოგია, ახლა საბუნების მეტყველო მეცნიერება მაინც უფრო შეიძლება უცხოეთშიც უცხოეთთან კოოპერირებითაც შეიძლება იქნებოდეს, მაგრამ ჰუმანიტარულ მეცნიერებას, ანუ ქართველოლოგიას, მაინც ალბათ ჩვენი ხელისუფლება და ჩვენი საზოგადოება უნდა უჭერდეს მხარს.
Ai, ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ჩვენ, როდესაც გამოაცხადეთ მიღება განაცხადების, მაშინაც იქვე არის მითითებული, რომ ძირითადად ეს ხდება დისტანციურად, ასე ვთქვათ, ინტერნეტით ხდება ამ დოკუმენტაციის მიღება. Გამარტივებული ეს არავითარ სირთულეს არ წარმოადგენს, არსებობს წინანდლის პრემია yahoo.com, ესეთი ელექტრონული ფოსტა, არსებობს Facebook-ი, რომლის მეშვეობითაც ყველა ინფორმაციის მიღება შეუძლია ახალგაზრდებს. Და თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ თუ მაინდამაინც აუცილებლობა არის, რომ შეხვედრა არ გაიმართება არსებული. Აი, დარგის სპეციფიკიდან გამომდინარე, შესაძლებელია აუცილებელი იყოს ადგილზე წარდგენა. Კი ბატონო, ამისთვის არსებობს ის ორგანიზაციო კომიტეტი ზურაბ ჟვანიას ფონდში და ისინი დიდი ამონებით გაუწევენ კონსულტაციას ყველანაირად, ასე ვთქვათ, დაвихმარებით ახალგაზრდებს. წინადლის პრემია მრავალი წელია ხარში უდგას ახალგაზრდებს, ახალგაზრდა ნიჭიერ ხელოვანებს, მეცნიერებს და ერთ-ერთი მაგალითი სწორედ არის ჩვენი სტუდიის სტუმარი რეჟისორი გიორგი თავარტკილაძე, რომელიც ლაურეატია, როგორც თქვი უკვე დასაწყისში და ამავდროულად ძალიან საინტერესო ტრადიცია აქვს წინადლის პრემიას ის, რომ ლაურეატებს აძლევს შესაძლებლობა შემდგომში გახდნენ კომისიის წევრები. Აი ესეთი შემთხვევა სწორედ გიორგი, ხო, თქვენთან დაკავშირებით. Აი რა მოგცათ წინადლის პრემიამ, კონკურსმა და შემდგომ უკვე კომისიის წევრობამ და კინო დარგში იყავით, ხო, კინემატოგრაფიის გახრით. Პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები მაყურებელს, გილოცავთ სვეტიცხოვლობას ამ ძალიან მნიშვნელოვან და დიდ დღესასწაულს. ესე იგი, ხო, მე მქონდა ბედნიერება ვყოფილიყავი ჯერ მონაწილე, შემდეგ ლაურეატი და შემდეგ კომისიის წევრი. Და მე მგონი კარგად გავიცანი უკვე წინანდლის პრემია, თვითონ ფონდი, ეს შესანიშნავი ხალხი, ბატონი ზურაბი აქ არის, არის ქალბატონი ეთერი. დიახ, უცვლელი ორგანიზატორი ხო მრავალი წლის განმავლობაში. დიახ. და ქალბატონი ნინო ჟვანია. Და ყველას თქვენ აქაც ისევ და ისევ მინდა გითხრათ დიდი მადლობა ამისთვის. იმიტომ რომ არ არის მხოლოდ ის მნიშვნელოვანი, რომ იღებ ამ პრემიას ან განსჯი შემდეგ სხვა მონაწილეებს, არის ყველაზე მნიშვნელოვანი ის, რომ ეს ურთიერთობები გრძელდება შემდეგ. ანუ ჩვენ გვაქვს მუდმივად შეხვედრები, შეიძლება რაღაცა დიდი ინტერვალი იყოს, მაგრამ ეს როგორც წესი არ არის ხოლმე დიდი და რაღაც პერიოდში ერთხელ ხვდებით ხოლმე და რაღაც რჩევებს ვითვალისწინებთ, შეიძლება ჩემგანაც დაჭირდეთ რაღაც რჩევები ყოფილა ესეთი მომენტიც და მათგანაც დამჭირვებია. აი ეს ურთიერთობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი რა. Და მეორე ამბავია უკვე ეს დაჯილდოების მომენტი და იმ ღონისძიების ეპიზოდი, როდესაც მიდიხარ და ჩვენ საქართველოში არ ვართ განებივრებულები ესეთ ღონისძიებებს და ნამდვილად გჭირდება, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, ხელოვანი შეიძლება მეცნიერს არ ქმის იმისთვის, რომ რაღაც სახელი მოიხვეჭოს მაინც და მაინც, ხო? მაგრამ მოტივაციას გაძლევს ძალიან დიდს, როდესაც მიდიხარ და არის დადებით კონტექსტში ვიტყოდი, ეს პომპეზური ძალიან კარგად იყო ორგანიზებული ყველა შემთხვევაში, სამივეჯერ მე რაც მქონია. მე ვესწრები ხოლმე და აი მართლაც რაღაც განსხვავებული დაჯილდოების ცერემონია ყოველ წელს. განსაკუთრებული, აი შაშანაც ძალიან საინტერესო იყო იმის წინაც და ასე შემდეგ. კი, და ეს ძალიან დიდ მნიშვნელობას ატარებს, იმიტომ რომ მე მახსოვს რამდენი იყო მონაწილე და მსურველი და როგორ იზრდება თანდათანობით. ამ წვეტამ ძალიან დიდი უარყოფითი ეფექტი იქონია ამაზე. ამ წვეტის შემდეგ, თქვათ, პირველი დაჯილდოება რო იყო ღონისძიება და შემდეგ აი ხა ბოლო რო იყო, ამ ერთმანეთს თუ შეადარებთ რა, ნახავთ რა, აი ძალიან არის გაზრდილი ცნობადობაც. კი. კი, ძალიან პრესტიჟული მიხვდა ხალხი, რომ ეს არის ძალიან პრესტიჟული და ძალიან საინტერესო. ბევრი ადამიანი მოდის, ბევრს უნდა უკვე რამდენი, ძალიან ბევრი იყო შემოსული რა, მარტო კინოში იყო, რაც მე მგონი 30-მდე თუ არ ვცდები რა, თუ სწორად მახსოვს. და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა იყო, როდესაც შენ მანამდე იღებდი მონაწილეობას და ეხლა შენ უნდა განსაჯო. თუმცა გეხმარებიან, რა თქმა უნდა, კომისიის სხვა წევრებიც, რომ მარტო არ ხარ და აი მაგალითად კინო დარგში რამდენი წევრია კომისიაში? აი დაახლოებით, აი სპეციფიკა რომ ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს. გეტყვით, კი ბატონო. ორ ეტაპად ხდება განხილვა წარმოდგენილი ნამუშევრებისა. პირველ ეტაპზე შემოსული ასე ვთქვათ განაცხადებიდან აირჩევა სამი ნომინანტი. ეს უკვე სერიოზული გამარჯვებაა
dar cum ne buli varo, mama și dami tăcuri băcemi colegați. Sam zicte dat sam sami tuteul aștept cu at darks sami comisii sami cevri haus, da aș sami cevri și arcev sam nominant. Holo, șemdgom etape, ai oț octombram de dasrul de ba, amas ca usuat hazi, vinți cu isme sa. Canet ca de vizmire. Da, oț octombram de dasrul de ba. Da, oți octombris mere șeirceva sami nominanti, da, șemdgom etape se gada de sucue, am sami nominanti, snamu șevrebis ca hilua. Am șemdhova și ucue am tavreps, pirveli comisia mușaubas, da, sami nominanti, da, ertercanul laureat, gamuarcev sucue, schva comisia. Aia zgarcoi ulitual s-a zrisit, șeile băit cu asta, obiectul robis. Garantizării tunca, dar ce ne boli var rom, ar certișem tăvași, ar copila, ar certișem tăvași, ar copila. Sfatul ar copila, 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 Gargoyle Tvasazri si taobata ertiano batsaris tsoredats aim komisiashi. Asit kvat shedarebit upro asit kvat kamotsdili ekspertebi da akhalgazrda eksperti tvaltakhedvas gargoyuli svadasvam sopkhedoloba bunebrivi asa asakidan gaumdinare da khandakhan mi arvitsi Georgi shemtkhovashe kha organizatorebi ak arverevit rogor iqo khandakhan ari zalyan tskhare kamatits magra bunebrivi mere tskhare kamati midis kamatchi ibadeba chashmarekeba rogor tsamdoba Georgi ras urchevt კონკურსანტებს, ახალგაზრდებს, რომლებიც დაინტერესდნენ კონკურსით და აპირებენ განაცხადი ახლა შემოიტანონ, აი თქვენი გამოცდილებიდან გამომდინარე, ძალიან გამოცდილი ხართ ამ კუთხით, იმიტომ რომ მონაწილე, შემდგომ ლაურეატი და შემდგომ უკვე კომისიის წევრი. კი, შეიძლება ჩემზე გამოცდილებიც არიან სადღაც. მაგრამ იცით რა, მე მქონდა ერთი ესეთი საინტერესო გამოცდილება, რომ პირველ წელს, როდესაც მივიღე მონაწილეობა და მაშინ დაურჩი მხოლოდ მონაწილედ, მომცამან ძალიან დიდი მოტივაცია რა. Და მე შემდეგ წელს, როდესაც სხვა ფილმი დავამთავრე უკვე და შევიტანე, უკვე გავაგზავნე, დიდი დოზით ვიყავი მოტივირებული იმისთვის, რომ აი სწრაფად დამემთავრებინა ფილმი, რომ გამეგზავნა. ვაღიარებ ამას. Იყო ეს მომენტი, იმიტომ რომ გრძნობდი, რომ ეს ფილმი უფრო ძლიერი იყო ვიდრე ის, როდესაც რითიც მონაწილეობა მივიღე წინაზე და თუ ვიღაცას ექნება ისეთი განწყობა, რომ თქვა აი ამ წელს მე ვერ გავიმარჯვე და მორჩა, მე აღარ მივიღებ მონაწილეობას, მე ურჩევდი, რომ ნუ მიიღებენ მონაწილეობას მხოლოდ იმისთვის, რომ გაიმარჯონ იქ. Მხოლოდ მონაწილეობას და ეს ურთიერთობები ხლა რაც ვახსენე, უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე არის პრემია და კონკრეტულად როდესაც ის გეჭირავს. Რა თქმა უნდა, მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია. ბატონ ზურაბ, ყოველთვის იყო ხოლმე საინტერესო დაჯილდოების ცერემონიალი, ისეთი ძალიან სანახაობრივად გამართული და ასე შემდეგ, მაგრამ წელს რეგულაციებიდან გამომდინარე როგორ იქნება საინტერესო? მართალებ ძანდებით, რეგულაციებიდან გამომდინარე ალბათ ვერ გამოვა ხალხმრავალი ეს დაჯილდოება. ვისურვებდი, რომ ერთ თვეში სიტუაცია გაჯანსაღებულიყო, მაგრამ ძალიან ეჭვმეპარება, თუმცა სადღესასწაულო ელფერი ამ დაჯილდოებას ნამდვილად კვლავაც ექნება, როგორც გიორგი თქვა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ახალგაზრდისათვის, როდესაც ასე საზეიმოდ აღნიშნავენ მის გამარჯვებას, მის ნამუშევარს. Ერთი კიდე პატარა დეტალი ისევ ახალგაზრდებისათვის, თუ თქვენ წინა წელს თქვათ ვერ გაიმარჯვეთ, ეს რასაკვირველი, როგორც გიორგი თქვა, არ ნიშნავს იმას, რომ თქვენ აღარ სცადოთ ბედი, ოღონდ ბედი უნდა სცადოთ ამ ბოლო ერთი წლის განმავლობაში შექმნილი ნამუშევრით. ეს არის ძალიან 2020 წელს შექმნილი ნამუშევრი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და კიდე ერთი მნიშვნელოვანი, თქვენ ასაკი უკვე ახსენეთ, საქართველოს მოქალაქე ახალგაზრდა იღებს მონაწილეობას და ამას არ აქვს მნიშვნელობა ის საქართველოში მოღვაწეობს თუ საქართველოს ფარგლებს გარეთ. Იმიტომ რომ აი მაგალითად ჩვენ უკვე საბუნებისმეტყველო მეცნიერებაში საკმაოდ მრავალი განაცხადია უკვე შემოსული და ნაწილი მათი უცხოეთში მოღვაწეობს და იქ
ქმნის ასეთ სამეცნიერო. დიახ, დამატებით ინფორმაციისთვის შეუძლიათ რომ ზურაბ ჟვანიას ფონდს მიმართონ, ხო? დიახ, როგორც აღვნიშნეთ. და ნებისმიერ კითხვაზე იგასცემენ პასუხს. სად არის საორგანიზაციო კომიტეტი უპასუხოს ყველა კითხვას და დაეხმაროს ახალგაზრდებს. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან საინტერესო ჯგუფი მუშაობს წინაგლის პრემიაზე ყოველწლიურად. თამარ მიქაძე, მედია ყურაშვილი და დანარჩენები თქვენ ბუნებრივია საუბრისას ჩამოთვალეთ და დაასახელეთ და განსაკუთრებით წარმატება მინდა უსურვო კონკურსანტებს. წინაგლის პრემია 2020-ის შესახებ საუბრობთ სტუდიაში ორგანიზატორი, ერთ-ერთი ორგანიზატორი ბატონი ზურაბ გაიპარაშვილი და წინაგლის პრემიის ლაურეატი გიორგი თავართილაძე იყვნენ.